Მოგესალმებით. Მედია კავშირი ობიექტივ აგრძელებს მოუწყობლობას პირდაპირ ეთერში გადაცემით კვირის მოვლენა. გადაცემის წამყვანი გახლავართ მე ზაზა კვიცარიძე. თქვენ გვისმენთ რადიო FM 105 და 0-ზე, ასევე გვიყურებთ სხვადასხვა საკაბელო ტელევიზიებით. გარდა ამისა, შეგვიძლია გვიყუროთ ინტერნეტის საშუალებით მისამართზე www.objektivi.net. ჩვენი სტუდიის ტელეფონია 2388-105, ვიმეორებ 2388-105. გარდა ამისა, დაგვიმეგობრდით Skype-ში, აკრიფეთ ლათინური ასოებით ობიექტივი და ჩვენ სიამოვნებით შემოგვიყვანთ პირდაპირ ეთერში. დღეს წელი ჩემი გადაცემის სტუმარი გახლავთ ექიმი ბატონი ზაზა ასატიანი. მოგესალმებით ბატონო ზაზა. ხარჯობა. გადაცემის თემა კი გახლავთ მედიცინა, რომელიც არ არსებობს, დაზღვევ ახალი მთავრობის მორიგი ბლეფია თუ რა არის, წარმოდგენა არ მაქვს და საერთოდ ქვეყანა, რომელშიც სოციალური ფორი ვერანაირ კრიტიკას დღესდღეობით ვერ უძლებს. Ну, რა თქმა უნდა, თქვენ ნახეთ ახლა კლიპი, რაც ჩვენ გაჩვენეთ ამ ახალგაზრდა ბიჭზე, რომელიც არის ძალიან ძიმე მდგომარეობაში და ამასთან დაკავშირებით მე ჩემი შვილის მეგობრებმა მთხოვეს ძალიან, რომ რამოდენიმე სიტყვით და დავხმარებოდი მათ ამ სამოწყობილ საქმეში. ამიტომ მოწვეული მყავს ბავშვები მარიამ კვიცარიძე, მომავალი ჟურნალისტი, ბერიკების კურსდამთავრებული და თვითონ გიორგის მეგობარი და მისივე მეგობარი ნანკა ბაღათურია, სამხატვრო აკადემიის სტუდენტი, არქიტექტორი. მოგესალმებით ბავშვებო. ბავშვებო, მითხარით, რა ხდება ახლა თქვენ სამაწყობულ საქმეზე? აი მარიშა, თქვენ შემითხარით, რა ხდება მაგამ ბავშვებზე? როგორ არის ეს? ესე იგი, ტარდება ძალიან ბევრი ღონისძიება, საქველმოქმედო ღონისძიებები, რა თქმა უნდა, ტარდებოდა და ეხლაც იგეგმება და ეხლაც მიმდინარეობს. აი მაგალითად დღესაც ტარდებოდა ბერიკებში საქველმოქმედო რაღაც ღონისძიების სახე ქონდა და რა თქმა უნდა ჩაირიცხება მთლიანი თანხა, მაგრამ რეალურად, ანუ ამდენი ღონისძიების შემდეგ მაინც ვერ შეგროვდა საკმარისი თანხა, მხოლოდ 120000 დოლარზეა საუბარი ჯერჯერობით და რეალურად 400000 დოლარი გვჭირდა. და რა საკმაოდ დიდი თანხაა და მოუწოდებთ ყველას, რომ დაგვეხმარონ. ნანკა შვილო, აი ახლა მითხარი, აი ვინ რა ჩარიცხა, ვინ რითი დაგეხმარათ, ვინ გამოიჩინა კეთილინება ამ ბიჭის გადარჩენაში, რომელიც ვერი მეგობარია? არაერთი კომპანია შემოუერთდა გიორგის დასახმარებლად რაღაც თანხები გადარიცხეს, სახელმწიფომაც, სამინისტროებმაც გადარიცხეს გარკვეული თანხა. როგორც ვიცით, მერიამ გადარიცხა 50000, ასევე ჯანდაცვის სამინისტრო 50000 დოლარი? დიახ, დოლარი. ჯანდაცვის სამინისტრო 10000, მაგრამ საბოლოოდ მაინც არ შეგროვდა, დაახლოებით 120000 დოლარამდეა ბოლო ინფორმაციით შეგროვებული. და ყოველდღურად მიდის მის დასახმარებლად არაერთი ღონისძიება ტარდება თეატრებმას გამოყვეს გარკვეული დრო გიორგის დასახმარებლად, სეანსებს უშვებენ. Ну, ყოველდღურად მეც უყურებ ტელევიზიით რეკლამებს სხვადასხვა არხებზე და ჩვენც აი უშვებთ ყოველთვის, ვთვლილობ ხოლმე, რომ ჩემი გადაცემა მაგდია, ეს ბოლო ხარები მაგზე დავიწყო ხოლმე. კარგი, თქვენ დღეს რაიმე ღონისძიება ხომ არ გაქვთ? რამე ხوار ჩაატარეთ დღეს? სადმე რამე ხوار ჩატარდა დღეს? კი, დღეს ჩატარდა, ზუსტად წეგანა აღნიშნა, რომ ბერიკებში ჩატარდა დღეს ღონისძიება, საქომოქმედო, რა თქმა უნდა, გიორგის დასახმარებლად ისევ და აქამდეც იყო ბერიკებში, აგრეთვე თეატრებიც ატარებენ, როგორც ნანკა აღნიშნა, თავისუფალი თეატრი, მარჯანიშვილის თეატრი, რა თქმა უნდა, ეხმარება და რუსთაველის თეატრიც იყო. და ყველაზე დიდი აქცია, რაც ყველაზე დიდ თანხას ველოდებით საიდანაც, ეს ანუ ველოდებით 31-ში, ეხლა 31 მარტს, ანუ მთლიანად საქართველოს ვარსკვლავები გვეხმარებიან და გვიდგანან და უდგანან გიორგის პირველ რიგში გვერდში და ძირითადად
ამ ღონისძიებიდან მოვლოდები. ეს დაანონსებული იყო თუ ეხლა ანონსებთ? არა, დაანონსებული. დაანონსებული უკვე ცნობილია ბევრგან და ბევრისთვის, ხო? კარგი. აი, ეხლა მე რა მაინტერესებს, ეს 400,000 დოლარის მოგროვება ასეთი აქციებით, ხო? დრო არ არის, უბრალოდ ბავშვის ჯანმრთელობა ვერ იქნეს, ხო? რა, აი, ვის გინათ რომ თხოვოთ? აი, მე მაგალითად ერთ-ერთ ადამიანს ვხედავ საქართველოში, ვისაც აქვს საშუალება რომ ერთ ხელის მოსმით ეს პრობლემა გადაწყვიტოს. Ну, რა თქმა უნდა, ბიზნეს მენეჯმენტზეა საუბარი. გაიმე გამო ხო ამ ადამიანმა რემით დაგეხმარათ, ამ ბავშვს თორე თქვენ რა დახმარება გჭირდებათ? ამ ბავშვს რამით დაეხმარათ? არანაირი დახმარება არ გაუწევია, რაც ჩვენთვის ცნობილია ყოველ შემთხვევაში, არანაირი დახმარება არ გაუწევია. რა ვიცი, აშუბიცი. მიმართეთ ეს რამენაირად მოხდა ეს თქვენთან თქვენი ან ვინმე თქვენიანის შეხვედრა ან რომელიმე ჯგუფის? ჩვენ როგორც ვიცით, ოჯახის წევრებმა მიმართეს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მსგავს ორგანიზაციებს და პირებს მიმართეს, ვისთანაც შეეძლოთ და მიუწვდებოდათ ხელი და სავარაუდოდ ბატონ ბიზნესაც მიმართეს. გამოხმაურება არ. ახალგაზრდებიც ხართ, ბერასთან გაქვთ რაღაც ურთიერთობები ვთქვათ, მეგობრების მეგობრებს აქვთ, მაგრამ ბერას მაინც ვერ მიაწვინეთ ხმა, რომ აი თვითონ თავისი ტოლებით ავიღოთ. აი, ბერას სტუდიაში არის ჩაწერილი მთავარი კლიპი, ვიდეო რომელიც ტრიალებს. სავარაუდოდ იცის, მაგრამ გამოხმაურება არ ქონია ჯერჯერობით, არანაირი. აი, მე სწორედ ამიტომ ბავშვებო, მინდა თქვენი სახელი და ჩემი სახელით მივმართო ბატონ ივანიშვილს, რომ ესე იგი ივანიშვილს მივმართავ, რომ მისი გარეშე ვერც ერთი მინისტრი თავის გადაწყვეტას ვერ იღებს, მაგრამ და სამაცხოვრებელი კიდევ ერთი ახალგაზრდა ბავშვი ბიჭი იღუპა. მთელი საქართველოს ახალგაზრდობა გაერთიანებულია მის დახმარებას. დღეისათვის 120,000 დოლარამდე არის შეგროვილი, რაც არასაკმარისია. კარგად ვიცით, 400,000-ია საჭირო. ბატონო ბიზინა, თქვენთვის ხომ ეს თანხა ძალიან ისეთი უმნიშვნელო თანხა არის. თქოთ დაეხმაროთ გიორგი ყორღანაშვილს. ჩვენი უმორჩილესი თხოვნა იქნება, რომ თქვენი ქველმოქმედება და თქვენი ის ადამიანობა, რაც თქვენ მუდმივად და რა ვიცი, წლების მანძილზე ახორციელებთ, ერთხელაც და რაღაც ბრავალჯერაც იქნება საჭირო თქვენი დახმარება. გააკეთოს არა ამ ადამიანმა ერთი წამია მისთვის და ეს ბიჭი დროზე გაუშვა სამკოლოდ, მხოლოდ ისრაელშია მე ამ და ამის კურნალობის საშუალება. სხვა არც ერთ ყველა ქვეყნიდან უარი მიიღო ამ ბავშვმა, ხო? ან მხოლოდ ისრაელის კლინიკამ. ძალიან კარგი ბავშვებო, მე თქვენ ეხლა ვიცი რომ მიდიხართ კიდევ მაგ საქმეებზე, აღარ შეგაყვანებთ, დაგემშვიდობებით და ძალიან იგულე თქვენს გვერდში, ჩვენი სტუდია ობიექტივის მედია კავშირი ყოველთვის და ყველაფერს ხარში დაგიდგებათ, რაიმე საინფორმაციო გაცხადება დაგჭირდებათ, რამე დაგჭირდებათ, შემხამძლობას ყოველთვის ხოვ და არ ამგონია რომ ირმა ინაშვილი ან თარხან მოურავმა ან დათომ ან რომელიმე უარი გითხრათ ამ საქმეში დახმარებაზე. ძალიან დიდი მადლობა და გვინდა რომ მივმართოთ სრულიად საქართველოს მოსახლეობას, რომ აკრიფეთ 09-01-804 და შემოგვიერთით კეთილ საქმეში. მადლობა. მადლობა ბავშვებო. დიდი მადლობა. კარგად გზანდებით. ბატონო ზაზა, ახლა გადავა ჩვენ დავნაგდო ჩვენი გადაცემა. საკმაოდ დიდი პრობლემები და ბევრი პრობლემები დაგვიგროვდა რა. ხო, აი დღეს რაც მოხდა ყველაზე საშინელი ამბავი. დღეს ასაფლავებიდან ერთი წლის გოგიტა აბაშიძეს, რომელიც 21 საუკუნეში შიმშილი დაიღუპა. აი ვინ არის ამაზე პასუხისმგებელი? მე თქვენ გეკითხებით ბატონო ზაზა. ნუ აქ არ არის ისეთი საკითხი, ეს არის სოციალური სამსახური, აუცილებლად, იმიტომ რომ თუ ესეთი გაჭირვებული იყო ეს ოჯახი და რომლისთვისაც მოუხსნიათ, ხო, ეს დახმარება. ესე ხელაღებით მოხსნა, რა ვიცი, მე არ მემაჩნია სწორად და უნდა მოეკითხოს აი ამ ადამიანებს, ვინც უშუალოდ იმ რაიონში და იმ სოფელს კურირებას უწევდნენ და მიდიოდნენ და ნახულობდნენ, ხო, აგერ მე როგორც გავიგე გამგებელი თუ ის ასულა, ხო? აი მე მაქვს ესეთი ინფორმაცია, აი საერთოდ რა მოხდა, მე ჩავიკითხავ ამ წირეთს. ესე იგი, ხელვაჩაურის, ეს არის მედია კავშირი პალიტრა ჟურნალისტის ინფორმაცია მაქვს მე. ხელვაჩაურის რაიონის სოფელ მახოში ერთი წლის ბავშვი ჩიმშილისაგან გარდაიცვალა. პატარა გოგიტა აბაშიძე სხეულს ყველა საისოცხლო ძალა იმდენად ჰქონდა გამოლეული, რომ ერთი წლის ბავშვი მოხუცივით იყო დანაოჭებული. ერთი შეხედვითაც ჩანდა, რომ ორგანიზმის ამგვარი დაუძლურება ხანმოკლე პროცესის შედეგი არ უნდა ყოფილიყო. თვეები იყო საჭირო, რომ ბავშვი ამ დღეში ჩავარდნილიყო. მერე კი ალბათ ამ სოფელში აუცილებლად ხანძარი უნდა მომხდარიყო, რომ აქ ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე არჩილ ფარტენაძე ასულიყო. Ну ეს არჩილ ფარტენაძე ყოფილა საკრებულოს თავმჯდომარე, რომელიც შემთხვევით მოხვდა ამ შენობა ამ სოფელში. ნახა ეს მოხუცივი დაბერებული ბავშვი და შეწუნებულმა ქალაქ ბათუმში გადაიყვანა სამკლოდ, სადაც საუბედოდ ის იმღამესვე გარდაიცვალა. ესე იგი ასეთი არის შემზარავი რეალობა ამ ამბავის. აი რა იყო შიმშილით რანაირად უნდა მოკლეს? სომალიში აღარ იყო წემიანი შიმშილი, მთელი ქვეყანა ეხმარება. ჩვენთან რა გახდა ეს, რომ ეს პრობლემა მაინც დამთავრდეს? კარგით, ამ ბიჭ ჯანმრთელობაზე აქვს პრობლემა და ნუ ფული ჭირდება და მის დახმარებას და 400,000-ია საჭირო. ამ ბავშვის გადარჩენას ხო 400,000 არ უნდა დაგაცო? ამას ხომ უნდა და უბრალოდ ყოველ დღიური ლუკმა პური. მე არ ვიცი რა დაემართა ქართველ ხალხს, რომ ესეთი გულწივები გახდნენ. რაღაც უცნაური ის არის სიტუაცია ძალიან. აქ მართლა სულ მარტო
თავრობამ ხო არ უნდა იზრუნოს ყოველ პიროვნებაზე, არა, ვისაც აქვს დავალებული ეს საქმე, იმან ხო უნდა მიიტანოს გულთან და გააკეთოს, არა. აი მამამისი რა სწובה, აი როგორი ახლა ამ ჟურნალისტმა აიღო ინტერვიუ და რა სწובה მამამისი. მის სიტყვებით წავიკითხავ ზუსტად, ციტირებას მოვახდე. ბაღანა დიდი ხანი ავად მყავდა, პირველად გვეგონა რომ კბილები ამოსდიოდა და ამიტომ იყო ამ ავად. რომ აღარ გამოკეთდა ვისესხე ფული და ბათუმის საავტომობილო დავაწვინე. იქ გითხეს კუჩნაწლავის ანთება აქვსო. გადასხმები გაუკეთეს და წამლები დაალევინეს. მაშინ გასუქდა ბაღანა და გამოკეთდა. რომ გამოგვატანეს რაც გითხრეს ის რძის ფხნილი უყიდეთ და ვაჭმევდით. მაგრამ ცოტა ხანში ბაღანამ ამ ფხნილის პირი აღარ დააკარა. ჩემმა ცოლმა შეერს ხომარ მოკლაო და წყალში ფქნილი გახსნა. караки чадо моухарша და შეაჭამა აგი საჭმელი კი შეაჭამა შეჭამა ბაღანა მერე სულ ამას ვაჭმევდით მაგრამ ცოტა ხანში ამის ჭამასაც დაანება თავი ცოტა შეჭამდა თუ გაჩერდებოდა თუ არა გაჩერდებოდა ბოლო 3-4 დღის 4 დღე ნამეტანი უღონოდ იყო და აქვე ჟურნალისტი ეკითხებოდა თქვენ როგორც ამბობთ კუჩნაწლავის ის ანთები დაავადებულ 7 თვის ბავშვს კარგზე მომზადებული პურის ფქვილის ფაფით ყვებავდით ნუ თუ სოფლის ექიმი მაინც არ გითხრათ რომ ეს ასე დაუშვებელია აი თქვენ ექიმი გზანდებით ბატონოზაზა შეიძლება ბავშვს ყვება ასე მდგომარეობაში არავის არ უნდა ეთქვა ექიმი აღარ იყო რა ვიცი საცოდავ სოფელში რა უბედურება არის არავინ არ იყო პატრონი არ ყავდა აღარაფერი არ ვიცი მე ამ ნუ ძალიან დიდი პრობლემაა საერთოდ ექიმების პრობლემა აა რა ვიცი ამდენი მათხოვრება ერთი ძალიან კურიოზულ რაღაცას გეტყვით ამ წლების განმავლობაში 93-14 წლიდან გაიხსნა როგორც ვიცი მე დაახლოებით 116 სამედიცინო ინსტიტუტი იყო საქართველოში ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ რა ამხელა ამხელა არ ვიცი რა 116 სამედიცინო ინსტიტუტი მსოფლიოში ერთად რო დაალაგო მე მგონი არ იქნება ხო? არა რა თქმა უნდა არ ვიცი რამდენი. ხო. ინსტიტუტი ხო ეს და არა ინსტიტუტი ეს კერძო რაღაცა უბედ ნუ არ ვიცი რა. ლიცენზირებული. ხო რა რამნიშნული მაშინ ხო ვიცით როგორი სიტუაცია იყო. და როგორ შეიძლება რომ საერთოდ რამდენი ცხოვრობთ ამ საქართველოში ერთი სამედიცინო ინსტიტუტი ყოფნი და მთელ საქართველოს კი არა მეტიც იყო. მარტო სამკურნალო ფაკულტეტი ჩემ დროს ამ დაამთავრო 750-მა კაცმა და იყო ნუ იმაზე მეტი არ შეიძლებოდა და ეხლა ალბათ 5-ჯერ და 7-ჯერ 750 ამთავრებს და არც ერთი პრაქტიკას არ გადიან არაფერ მე არ ვიცი რა რანაირი ექიმები არიან ესენი არ ვიცი არ ვიცი ბატონოზაზა მე მინდა შევახსოვნო ჩვენი სტუდიის ტელეფონი არის 2388105 2388105 გთხოვთ მიიღოთ მონაწილეობა ამ საკითხის განხილვაში ეხლა რა შეეხება აი მე მაინტერესებს თქვენ ბატონოზაზა აი კი საუბრეთ ამ ყველაფერზე მაგრამ აი რა მდგომარეობაში დღევანდელი მედიცინა თვითონ მედიცინა და მასთან ერთად სოციალური სფერო რა მდგომარეობაშია აი რა ხდება ეხლა მე ვიტყვი რომ ჯანდაცვის სამინისტროს ფუნქციები არის პრინციპში სოციალური დაცვის ფუნქციები აქვს იმიტომ რომ კერძო სამართყოფოებს შიდა საქმეებში ჯანდაცვის სამინისტრო ვერ ჩაერევეს კანონია და ეხა კერძო არის ხო? კი შეიძლება რაღაცა თუ მოხდა მაშინ ჩაერიოს, მაგრამ ვერც დირექტივას მიცემს და შეიძლება უბრალოდ რაღაც კანონი გაუგზავნოს, რომ აი შესრულდეს ეს კანონი სიტყვაზე. ამიტომ ზართული სიტუაცია, მუნიციპალური სამართყოფოები არ არსებობს საქართველოში. არც ერთი. ეს კურიოზია, მე რომ მკითხოთ რა. იმიტომ რომ როდესაც თუ ვართ იმ წყობაში, რასაც ქვია კაპიტალიზმი თუ რაც ქვია, ხო? ხო, არა, მაგრამ ხო. მუნიციპალური სამართყოფო აუცილებლად ქალაქს უნდა ქონდეს თბილისში მილიონზე მეტი ხალხი ცხოვრობს, რომელსაც აქედან 80-70% ყველაზე ცოტა, ხო, გაჭიროებული ასე არ არის. უკიდურესად გაჭირო. უკიდურესად, ხო? სადუნა წავიდეს, თქვათ, კლინიკაში რომ დაწვეს, ხო? უნდა იხადოს უზარმაზარი თანხები. კი, უხდის ვითომ რაღაც, არავინ არ წავა. შეაუბრობთ კიდე. არავინ არაფერს არ უხდის და 560 ლარი ერთი ხამეო. არის ესეთი ისა კლინიკებიც. მაგრამ ეს ჩვეულებრივი რაღაცა, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტმა უნდა გახსნას 1-2 სამატყობო კალაქში, ქუთაისში უნდა იყოს, თქვათ, თელავში უნდა იყოს. და ესეთ ქალაქებში ერთი სამართყოფო, რომელსაც აფინანსებს ქალაქი, ანუ სახელმწიფო, ну, ასე ქვია, ხო? უნდა იყოს აუცილებლად ეს ჩვეულებრივი 2-2 4-ია, ჩვეულებრივი მათემატიკა. არ არსებობს ესეთი რამ. ეხლა როგორ აფინანსებენ, რომელიღაც კლინიკას ამოირჩევენ და იმას ურიცხავენ, ხო? არ არის ეს სწორი რა. არაფერი არ შეიძლება. მეც გეთახმებით აბსოლუტურად. ეს არ არის ძნელი გასაკეთებელი. ო როიცოდეთ ერთ-ერთი სამატყობო აიღონ და დაარქვან მუნიციპალური გახსნან ყველა განყოფილება რომელიც საჭირო ადამიანისთვის და მორჩა და ერთ
Та и мушевец, и цекими, мирев, санхем, цепозган, им хелпас, турацари, там михедов, сам гачи, ревул, халкс, да. Если амурчевит, а... Не, рамден, та тут им керду сам отковили, да леди хелпас, ами тарга мурчеви, неким. Ара, ара. Магдени, сакалеба. Не, гетко и техла, ме... Дахлобит, сода, цвелдрос геунебит, супируелат, рушемови, да, эскердзо, рагат себе, хо? Ай, магалитат, психиатрист, да, пинан себа. Ико, ткват, эти авант офис. Ай, операция, водиши, операция, хирурги, цхра процент, азлебне сам медицино персонал. Ткват, гирс, асилари операция, хо? Эсэки цхра ларс азлебне. Ак марто еким сара, эс ико пода, эктани, санитари, монацилео, монацилео, лобда, эмаши, хо? Да, мероцам, тавари екими викави. Ну, сасацило, ну, самасията си купони. Шенде кадавида, шуди лари, атил, тхутме, отси лари, озда атил, хелпа себе. Рагат сасацило, хелпа себе. Ну, эхла сатац, отхас кутас лар зе асули. Ну, эхутаси лари, а, бэр саре. Бэр саре, ораси лари, ак. Бэр саре, кнеба, хутаси лари. Эс, а это, залиан диди проблема, айцит. Эс, гадмо вида, им цхо видан. Эс, хелпа себе. Машина, залиан дабали хелпа секунда, эким за ратомбац. А как сигиве ситуация? Это не так, это я... Коммунисты без дроссов, максималури, хелпаси, амен. Товарий кимиров, амен, когда ура сормоз дать самаси малети. Максимум. Самаси малети, я его машина. Ой, лазы деди, институт из директор, салват, когда утра сормоз дать малети. А если ты, да, ну, максималури, кутаси. Ой, рагацеви, ошвида, ну, атас малец, акс, арцил деба. Академико салге, когда атаси малети, машина. Атаси малети, ну, если бы сюда, я не амдени его. Эхларуари. Шедаребит, ну, кшей. Ну, когда они сами же раз тезахтен, вы слушаете, как у вас. Миссис, миссис, да, из года их вон, из патеритории. С патеритории. Ну, на клепзе, да. Рогор дгомаре обаши. Ара ушав, сара рит, суд дгомаре обаши, магна маре опа, из. Брод физикура да пара. Да, из паташори, сехла, и кунда. Сайто, психиатрию ли, мопсахури, вас это цалке самсахури. Ара притарше и леба. Что у лебрев клиника, что я опилеба, и вот психиатры улига, опилеба, ругурше и леба. А что я сразу имею в виду? Да, игра, канон, им канон, и тут операция с гаукете, мецкретрес, гацертура, реар, месмисес. А там я не шелеба, то я убит гецуасик. Слобит с вами, психиатр. О, ара, из хроники, бимар, арим, с вами дгомаре, оба, ромелис, то я убит грзел деба, да. Цвирич деба, мере, арари, эссе, да. Арари, япси, сахем трипостуис. Диспансеры, в принципе, я упомянул, более, зато смею выглавить товарики. Агара. Аре, ты из Сенова, Оля Сенова, Гаик, и да, Рато Арвиц, СССР, Цан Уцна Улираваца. Аре, из Ганко Пилева, и батон, да, мушау, смаграм, садис, да, садис, ха. Сусвасти, или смушау, байку. Мером, питхо, пируэл, ричи. Агара, себе, скоро горце, гет, пизи, курат. Барто, айгл, даншиари, ага, дзан, даншиари. Ара, мы схватаскуа клинике пшиари, отси, оздат, сацолзе, ту, ормут, сацолзе. Ага, это муниципалурия, ту, хипатмасия. Ара, ара, ама запинансеп. Сахемцип, сахемцип, ауто. Психиатрия, умагисот. Адлубах мэрц. Ки, ара, умагисот, верикнеба, имитору, ак, схва проблеме би, эсаре, мемпидре, убити, даводеба. Ара, рик, шезлебули халхис, даводеба, ишвияти, ес. Ишвияти, даводеба. Ишвияти, залиян, им хривро, харибеби, ариян. Им дросас, да, ойла дрос. Умеется, да, сакурулия, самоздат, проценты, да, хлоби. Марари проценты, ромиски, шезле булицари, марану, мату просто ханайрат курнало, не спаташу. Ай, член Джартолобис, министр Давид Сергеенко, он был за... Мы в рамках интервьюции, аргат хасиете без пиронева. Акебе, не спаташу. Сачкареши, хотавари, кими, акебе, арги, рогот специалисты, организаторы, арги, аришко. Ай, раса, какие арги, Арвиц, это серьезно. Это новая информация. Да, да. Карги пировные, акебен, залиян, да, чем бы, ахлоблеби, агмочтами, Арвиц. Убралот, Сергеенко, магас, веримаси завс. А вот политикур не бачит. Эрдзо клинике, тави сахме сикетебен. Хоис, вердауцес, вердспас. Вера. Вера перс, вердауцес, ара куплеба.
Τα πρίνσιπι έχα Σεργιένκο, ανώ τζάντατσους μίνιστροι, ρασχέμοντες, σοσιαλούρι δάτσου ασχέμοντες. Ρομέλης Μάρτος σαχαμψηφός αίντερεσεψ, σόρια, εμίτορο. Κέρζο, αγαραμινάρ δάπινασεψ, μαγασέ. Κέρζο. Ανταμιανέρα του δάπινασεψ. Τα εις δάσγουεβα, κύπατον, είχα δάσγουεβα, σχόνα ήρατε, βέρκα και τ Ορμιλιόναμδε, σοσιαλούρα, δαούτσουελ, χούμορ, όπτικα. Πατάρα, κουέγανε, βαρτσουέλ. Σούσα, μιλιόνι, βαρτσουέλ. Σάμι, μιλιόνι, βαρτσουέλ. Σάμι, μιλιόνι, αχύ, βαρτσουέλ. Ορί, μέσα με τη σοσιαλούρα, δαούτσουελ, σίγαρε, μισή. Σάμι, τσίπου, άμπτε, ρογκορ, δάιτ, ήσυραρι, άρα, δεν θα ήτσι αυσέ. Σαν να μάρμο, ήσπο, παγού, μου σε Ευρώπα. Αν ρωτσα, άνταμιανι, μου σε όψικ. Κάτα και εσείς τάγχαχο, είναι τάσβο εγώ αγιούντα η χώρο, με λέγας πύρμα, του ράτσαρε, ράμνε σου ενλουμπάκ, ρω τάις κοντά εσείς τάγχα κάτα βίδες, ούτσα ανταμιένει, άρα μου σε όψ, ρω μελ τάσβο εγώ αζέ, έλα παρά. Σάχεμψηφο τάσβο εγώ, σάχεμψηφο, σχό, είμας γίκετεψ, σχό, μαγραμ. Ρω αρι αρα νορμάλ τουρκέτσι αρα ჩეულებრით ყველა ქვეყანაში მაგრამ ისინი მუშაობენ არა ის სახელმწიფო კი არის დაზღვევა მაგრამ აი ევროპასაც კი მუშევრებსაც კი დაზღვევა ხარჯზე ხდება ყველა ხარჯზე ხდება ვინც მუშაობს იმდენად ცოტა არის უმუშევარი რა აბარა პროცენტი მაქსიმუმ 7 ა 10 პროცენტი არა არც არა მაქსიმუმ ეხლა რო ის ესეთი რაღაცები მოხდა გაიზარდა პროცენტი მაგრამ 90 ხო მუშაობს არა აქ არის პირიქით 90% არ მუშაობს და 10% თუ მუშაობს, ხო? Და იცი რა ძნელია მაგ ის რომ მოთხოვ სახელმწიფოს, ხო ეს სახელმწიფოს უნდა მოთხოვ სამუშაო სიტყვაზე. რა თქმა უნდა. რაღაცა ის რომ ადამიანები დასაქმდნენ ხელფასი აიღოს იმ ხელფასიდან ის გადაირიცხებოდა, ის დაზღვევაც იმუშავებს. რა არის ესეთი აი ძალიან რთულია მაგის გაკეთება. რამდენი მთავრობას არ მოდის რამდენი ახალი პარტია არ ქმნის ამ იმას. ყველა მოდის პირველი ნომერი ეს რაც აქვს დასაქმებას მოულით დასაქმებას გავაკეთე. ჯერ იყო და ეს რა ქვია გასაგებია მილიონი ადგილი და გასაგებია. ეს ნაციონალების ორი მაგდენი კიდე ოცნებად სულ მაგას ამოდა პირველ რიგში მიუხედავად დასაქმებასო. როგორ უნდა და აი რანაირად აკეთებენ ამას? მე მე ვერ ხვდი მე არ ვიცი. როგორ უნდა და ასე მოდი სპეციალისტი არა ორი ძალიან. მე ვიცახი ეხა საშუალო და ეს დაბალ რა თქმა უნდა ამაზე ასაუბრა. ესე იგი ქარხანა ფაბრიკა არ აღარ არის. არაფერი არ არის. როგორ უნდა დაასაქმო? არ ვიცი. ბატონო ზაზა ზარია პირდაპირ ეთერში მიიღო ზარი და განმოგეცა უბრალოდ. არ ვიცი როგორ მე თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ გისმენთ? დიახ. გესმით ჩემი ხა. რა თქმა უნდა ქალბატონო მოგესალმებით. იცით რა მინდა გითხრათ? გისმენთ. სანამ თავადმყოფოები, სკოლები და საბავშვო ბაღები. რაც გვეხება ჩვენ ხალხს არ გადავა სახელმწიფოს ხელში ვერ ასოდეს ვერ ვიქნებით კარგად აბსოლუტურად გეთანხმებით ქალბატონო რაღაც ნაწილი მაინც არა მეც მაგას ვიძახი მთელს დიახ კი ბატონო გითხრათ საერთოდ როცა სახლს აშენებთ ახალს ძველს ყველაფერ დაანგრევთ არაფერი არ გადაგაქვს ძველი რამე იმ ახალში სამოცდაათი წელი საბჭოთა კავშირი იყო არ ვიძირ იმ ქვეყანას მაგრამ იქ დავიდე რომ 70 წელი იარსება და ერთი რამე არ იყო ნორმალური მაგაში მართალებ ზანდებით ერთი სავადმყოფო მაინც ორი სავადმყოფო მაინც რა დღეში ვარ ხალხო ხალხი წევა რავათავა და სავადმყოფოში ვერ მიდიორო ფული არამა დაზღვევაზე არაფერი გაგიკეთებიათ აი ქალბატონო მაგალითად რა უნდა კარგით რა რომელ დაზღვევაზეა საუბარი ვითომ დაგვაზღვიეს მივედით და კარგით რა ძალიან გთხოვთ კიდე გეუბნებით გინდა სერგიენკო იყოს გინდა ივაშვილი კერა ვინც გინდა იყოს სანამ სახელმწიფო არ ჩამოყალიბდება და სახელმწიფოს დაკვემდებარებაში არ გადავა ის აუცილებელი ობიექტები რასაც ჭირდება ხალხს არაფერი არ გვეშველება ეს არის იცით რა სოფლიო მაფია რომელ კაპიტალიზმზე მელაპარაკებით და მაჩვენეთ აქ ულტრა მილიარდები ვინ არის სააკაშვილის ბანდის გარდა მართალი ბრძანდება დიდი მადლობა ქალბატონო ზარისთვის მე გეტყვით ერთ რაღაცას საინტერესო რაღაც გამახსენდა 86 თუ 7 წელია უკვე მთავარი ექიმი ვიყავი და სტუმრად მოვიდნენ მაშინ პუშკინის 10 ნომერში იყო ფსიქონევროლოგიური დისპანსერი.
Μάξος, κι. Πουσκινής ατνομέρση. Ασφλέπεις μου. Έχα ρε άχτεβα, είχα σπυρόπεβιτς, αλέαν τσούδι εγώ μέρε κατάοδετ, με βιβζόλε, ημαζερό κατάωσουλε, σαμπουρτάλο ζεμαγράμ, είχα τσ... Μόμα του λες, μόμα που προμέτς μας λέει, μάρα μέρε ανού, μάγεις πάω της αριστορία. Είσαι γαούκυντα τροτσουέν, ως δα τότχμετη, ως δα τότχμετη τσλίδαν κοντά, η ψυχιατρή ουλ ιστορίας, βέρ κατάγεται, το βέρ μόσπο, αρχέλεπα. Άρα, αρχέλεπα, μάγεις, εσέ, χου αρέχολ με ράγατς, αρκίβι, αρκίβι, κατάδες, όν αρίσποβα. Τα ρόνα χες, ρο, αέμ δεν τσλίς, ιστορία επικούντα, τσάλεν γαούκυντα. Τα ερθμανες ουγουρεμένο, χέτα ο ακρογούρι, σύστημα, σύστημα, εγώ και άμα καλή βέβουλη. Ραμόχτα μέρε ρο, είμ σύστημα σίγω, είμ κομμουνιστούρι, είχω το έσχο, έλα πέρα, είχω πυρομπιτή, εσάχελε πυρέ χαλχώρα. Καπιταλισμή, σοτσιαλισμή, κομμουνισμή, σαρή, χάλχης, μογατρύλο, να τα μιέν, δεν κυτχρόνος, εν σχόρο, πάει σύστημα. Τώρα, άρα και ουλεύρευε σύστημα είχο. Έχα Αμερικά χειροχτεύα, εις πλέλομπεμπι τα ουμπεντουρεμπεμπι τα μάουσεψ ροκλάβεν, εις χωψικιούρι αόντκοπεμπι αρίαν κάτσο. Εγώρ σέλεμα, νόρμαλ, νόρμαλ, άδαμι ένωμα, μόκλας, ούτσι, πατάρα μπαουσί. Χεόρτε, σκόλαχή, άμα χωτσος, βάζεται, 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 β Ρούσετ είχο, Γερμανούς σχολάζε, εκεί μπέβρι ο αρκοφίτε πίτσι είχο, ράζει άλλα παράκι, μάγραμ. Τι τον σύστημα, είσαι, αι Γερμανούλ είχο, τσο έτσι, ένα άτσκομπελ είχο. Έχλα, ψούλη θαμαντκός, ρομέσατς γάντσο αεβάξ, ούνα κοιτχο, σιέλευα τα γάτσο είναι ο σαμαντκόπος. Έγκρε, άρα πριτάρ σιέλευα, εσ κάτσο, είμαι τώρα, εις ήρβλην χόπτα του, εσάρι σάσις. Πάτε ζάρι, πήρα περιτέρσι κλάβ, μη βγω ζάρι, τι σημαίνει κουέν πήρα περιτέρσι χάρτ. Ούπασο κοντάτ, τσάμπλε μπίτα χωέλα πέρι. Έχλα, γενέτσολε, κούτσα σιρογκάι, νάχι όρσε με τη τχένι άγρις χούλεπ. Σε είμαστε, κόλεγεμι, σου κούτσα σιάρι. Τι Νάτελη, νάτελη, μπίτα γίτσα σου, αρίς, σαντζέρο σου στουρεψι. Νου ράσιζα, τέχλα, άσε τη σύστημα σέμω ήγεστα. Σαϊρτότ, χωέλα πέρι, σκάλβα το όνομα, άιχαλα, ροντάρε, καμ, τκουέστι, τζαλία, σόρι, τκουαρό, χωέλα πέρι, και άρχο, κατά καρό, κατά. Αλλά τκουέλα τσχόρο, δα, τσουένι, μψόμπλεβι, τσουένι, μπάμπου, έμπι, βέβαια, και τκουέλα, ο τσχόρια, σου κουέλα. Ρα, βίντσε γάκετα, είμα την μπάμπου, αρά, είμα τσχόρο, δα, Αμερικά, σι, του Ιγκλισσι. Ambulatorული მომსახურება. Ოჯახის ან უბნის ექიმის და ექთნის მიერ მიწოდებული ambulatorული მომსახურება. Მათ შორის პროფილაქტიკური აცრების ეროვნული კალენდრით გათვალისწინებული ვაქცინაციით უზრუნველყოფა. Ლაბორატორიული გამოკვლევები ექსპრეს დიაგნოსტიკური მეთოდით შარდის ანალიზი გლუკოზა პერიფერიულ სისხლში. Ელექტროკარდიოგრაფი სამედიცინო საჭიროებიდან გამომდინარე.
სამედიცინო ცნობებისა და რეცეპტების გაცემა, გარდა სამსახურის დაწყებასთან დაკავშირებული ავტომობილის მართვის წარმოწმობისა და იარაღის შეძენის ნებართვის მისაღება წარსადგენი ჯანმრთელობის გომარვის შესახებ ცნობებისა. გასაგებია, ნუ ეს სწორიც არის. სამედიცინო საჭიროებიდან გამომდინარე მომსახურება ბინაზე, კომპეტენციის ფარგლებში. ეს არ მესმის, ეს ვერ ხვდებიათ თქვენ ისემ განმარტოთ მერე. ექიმის დანიშნულებით ამბულატორიულ დონეზე კლინიკურ ლაბორატორიული გამოკვლევები, სისხლის საერთო ანალიზი და შარდის საერთო ანალიზი. ბ. გადაუდებელი ამბულატორიული მომსახურება, სახელმწიფო პროგრამით განსაზღვრული გადაუდებელი სამედიცინო მომსახურება, რომელიც არ საჭიროებს ჰოსპიტალიზაციას ულიმიტოდ. გადაუდებელი სტაცი, ბ, ესე იგი გ. გადაუდებელი სტაციონარული მომსახურება, ჰოსპიტალიზაცია, სახელმწიფო პროგრამით განსაზღვრული გადაუდებელი სამედიცინო მომსახურება, რომელიც საჭიროებს ჰოსპიტალიზაციას, ესე იგი შემთხვევების ლიმიტი 15000 ლარი. ესე იგი ოპერაციებია საუბარი. მე მაგალითად ეგეთ შემთხვევა მქონა, მეგობარს მამას გაუკეთეს ოპერაცია რაიონში, რომელიღაცა რაიონში, ზუსტად სამტრედიაში მქონდა სადღაცა. 900 ლარი ჯდებოდა ოპერაცია, 100 ლარი გადაიხადა ოჯახმა, 900 ლარი გადაუხადა და დაწყო და გაკეთა ეს ოპერაცია. მაგრამ იყო მეორე შემთხვევა. ჩემი ახლობლის შვილი ჩავიდა, ჩაიყვანა თავისი ვაჟი პოლიკლინიკაში, მე დავასახელებ კიდეც, მე-13 პოლიკლინიკა აქვს არა, ოპერის უკვე გვერდზე. კი, პირდაპირ ჩაიყვანა და უნდა ბავშვისთვის აიღო, თქვა, სისხლის ანალიზი, შარის ანალიზი ჩაიტანოთ. ყველაფერზე უთხრეს, ეს ექიმის აი როგორ თქვა, აზრის მიხედვით, როგორ უნდა გამოიტანოს ექიმი აზრი რამის შესახებ, თუ არ ექნა ანალიზი. იცით რაში. რამე აწუხებსო და ბავშვი ყველა ხო არ ჩაიყვანდა პოლიკლინიკაში. რაღაცა აწუხებს ხო ბავშვი? ან უმადობა ახლაბად 10-11 წლის ბავშვი რაღაცა ხო? ყველა სასეირნოდ ხო არ ჩაიყვანდა? ხო არ შეიძლება პოლიკლინიკაში. სასეირნოდ. ანუ დიაგნოზ ხო არ ეთქოდა ბავშვი რა? ბავშვმა რა იცი დიაგნოზი, ან ვინმე რა იცი, ეგ თქვი ექიმი არ უნდა დაადგინოს. რითი უნდა დაადგინოს? ანალიზის საფუძველზე, გამოკითხვის საფუძველზე, ხო? ჯერეთი ვიზუალურად უნდა გასინჯოს, ხო? თერაპევტმა უნდა გასინჯოს, რა აწუხებს, რა ჭირს, რა ჩივილები რა აქვს. აბსოლუტურად არანაირი ისა. ნუ ეს უკვე ეთყობა თვითონ არ ვარგავს ექიმი ვინც და მე აი ზუსტად მინდა ამ ბატონს ჩვენს მინის მიმართო რომ წამოვიდა ესეთი საუბრები რომ თითქოს აი ის აი ეს ამ ხალ ძალიან დაბალი ხელფასებია ამიტომ დაინტერესება არ აქვს რომ მოემსახურონ ამ ავანტყოფებს და უყურებენ ხელებში ფული აი იქნება მიხედონ რომ არ მოხდეს ღმერთმა არაქნას და ისევ დაიწყოს ეს ფულის მისცემა და ეს საშინელი პრაქტიკა იქნება ცოტა ამ ხელფასები მოუმატონ ექიმებს ან რაღაცა გაუკეთონ ისეთი რომ ეს ხალ ძალიან დიდი პრობლემა რა ამეჯერეთ რა ამიტომ არის სადღაცინა კერძო კლინიკა იყო სადღაცინა ხონა დავიწყე აი მე თვითონ მქონდა კერძო კლინიკა და ვცდილობდი რაც შეიძლება სულ 7 საწოლი მეტი კი არა მაგრამ ნარკოლოგიური რაც აი თუ ვიტყვილები აგერ დარეკონდა თქვა რაც შემეძლო მაქსიმალურ ხელფას ვაძლევდი ჩემზე მეტი ხელფასი ქონდა ექიმს იმიტომ რომ უნდა ემუშავა რა იმას ექთანს მაღალი შედარებით რა პროფილის იყო ეს ნარკოლოგიური რა პროფილით აი როგორი კურნალობა კურნალობა ნარკოლოგია ნარკომანიის ალკოჰოლიზმის ალკოჰოლიზმის დიახ ალკოჰოლიზმის და შედეგები როგორი ქონდათ სხვადასხვის არ ქონდათ ცუდი შედეგები ქალაქ თბილისში იყო ეს კი კი ნუცუბიზის ქუჩაზე სხვადასხვის არ იყო ცუდი შედეგები ნამდვილად არ ქონდა მაგრამ პირობები იცით რა შეასახმე ნარკომანია ეს არა მარტო როგორც დაავადე სოციალურის დაავადებას არის ხა კაცი რომელიც გადის ქალაქში იმ კურნალა კი ბატონო მარა ვერ ხვდება ისევ იმ წრეში ხვდება ისევ იმას ხანგრძლივი პედრი ჭირდება არა იცით არა მარტო ხანგრძლივი ის უნდა ეს ასე ვთქვათ რეაბილიტაცია თვეობით უნდა და უნდა იყოს ისეთი ადგილები სადაც აკრო უკურნალებს სიტყვაზე ხო თვითონ სტაციონარში სადაც წევს უნდა გაუშვა მე რეიქ და იქ რამოდენიმე თვის განმავლობაში იყოს იქ რომ ეს შეეჩვიოს აი უიმისო ცხოვრებას ეს ძალიან რთულია მთელ მსოფლიოში ეს მიღებულია ყველგან აბსოლუტურად სადაც ნორმალური ქვეყანაა ხა მე ზოგიერთ ქვეყნებში იძულებითიც კი არის მე არა იძულებითი მე მგონი არის მარტო საბჭოთა კავშირში იყო არა იძულებითი არის აი სასამართლოს გადაწყვეტილებით რომ უნდა იყოს ფსიქიატრთან ფსიქოლოგთან რამდენი სეანსი და ეს ამას გაკონტროლებენ და სპეციალისტ ის უძულებითი მკურნალობაც არის ცუდი ფორმა მაგრამ თვითონ სამანტყოფო არ გარგავდა იმ სამანტყოფო მაშინ ხო ხო გასაგებია ცოტა ხანი მუშაობდა მაშინ მაინც კორუფცია ფადონეზე იყო და სხვა არა იდი ძალიან ცუდი სიტუაცია იყო იქ და მე უარი თქვი მაშინ იქ მუშაობაზე მაგზეთი ამბავი იყო რომ დავამთავრე ეს დიდბოდიში მოხდით ზარია პირდაპირ ეთერში უნდა მივიღოთ იმიტომ რომ ჩვენი განაცხადები ისმეთქვე პირდაპირ ეთერში ხართ
მოგესალმებით ქალბატონო. იქით რა არის, მე არა ვარ წინააღმდეგი კერძო კლინიკების, მაგრამ აუცილებლად უნდა გააკეთონ, რომ კერძო კლინიკას როცა ტიტულობს მე პატრონი, ის არ უნდა წაართვას ის, რაც იყო ისტორიულად, აი ავიღოთ ჩაჩალას ინსტიტუტი, ხო? ჩაჩალას ინსტიტუტი და რა არის ახლა, რა არის დარჩენილი, ესთეტიკური მედიცინის ცენტრი? თუ რა არის დარჩენილი, რა ხდება ის? ყველა ვინც კი იყო კარგი სპეციალისტი, მე პატრონემ გაყარა იქიდან და დატოვა სამსახურის გარეშე. ზოგს რა მოუვიდა, ზოგს რა მოუვიდა ამ ნერვიულობის ნიადაგზე. და ამ დროს ეს ჩაჩავას ინსტიტუტი იყო ერთ-ერთი საამაყო თბილისში. ჩვენ სპეციალურად კეთდება, მომი ქალბატონო, ეგ რატო კეთდება? იცით რომ არ იმუშაოს კლინიკამ და მერე გადააკეთოს რათაც უნდა. თვითონ მე პატრონეს აღარ ბეტაბელური არ არის. ხო. შემოსავალი არ არის და დამთავრდა. რატომ ამას ორჯერ ჩვეულებრივ? ძალიან ადვილია. ადვილი გასაშიფრია ძალიან. თუ ესე ხდება, რომ ყველაზე კაი სპეციალისტი გაუშვის, მე ვარ თქვა. გაუშვის უყველა და მე დავში იქ სიტყვაზე არა სპეციალისტი. ვინ მოვა ჩემთან? როთფული გაქვს ჩემთან? არა, ვინ მოვა ჩემთან? არა, გადავაკეთებ მე კაზინო რაღაცა, ნუ რა მნიშვნელობა? მაღაზია, არა, სუპერმარკეტა, ცენტრი. აი ეს ჩვეულებრივი რაღაცა, იქ კი ბატონო, პირობა იდება, თქვა რომ ჯერ ის რაპი 5 წლით იმუშავე, მუშაობ და მე არა. ეს შეიძლება რამოდენიმე უნდა დაითვალონ სახელმწიფო, რომ რამდენი კლინიკა გჭირდება. იმის თუ ზედმეტია, კი ბატონო, ის გაყიდე და იყიდოს ვიღაცა, მაგრამ როცა უცებ ყველაფერს ყიდი და არაფერს არ ტოვებ, ეს საერთოდ მე არ ვიცი. ნამდვილად არ მესმის მე რა. ეხლა მე მინდა ბატონოზაზე გადავედით შემდეგ საკითხზე. აი მეტადონის პროგრამასთან ქონდა თქვენ კავშირი. კი. ო გარკვეულწილად მე მგონი ქუთაისში ვზადდებოდით მან პროგრამის ხელმძღვანელი, ხო? კი. ო ეს ჩვეულებრივი, ხო ეხლა, ხო, 3 წლის წინ. ო რა ხდება ამ შემთხვევაში? აი როგორი სიტუაცია იყო მეტადონის? არა, მე მაგალითად მიმაჩნია, რომ ეხლა მე თავიდან ძალიან წინააღმდეგი ვიყავი ადრე. და მთელი ისტორიები ახლა მაგით ცოტა შორს წავიყვან ჩვენ, მაგრამ ამ პროგრამის წინააღმდეგი იყავით თავიდან? ის შემოტანეს თავიდან ჩვენ სამი კაცი, ორი გარდაცვლილია სპატაშორის, ეს გახო გამყრელიძე და მერაბე აროლეძე და მე ვაკეთებდით რაღაც პროგრამებს და იმაზე ძალიან დიდი ხელი შეგვიშალეს და ძალიან ცუდად მოიქცენ, მაგრამ აქ ფაქტები შედეგი აღარ არის ყველაფერი. მეტადონის პროგრამა საჭიროა, მე რასაც უყურე ნამდვილად, მე არა ვარ ის რომ ყველაფერზე ვარს როდახან თავიდან ვარს იძახი, მაგრამ საჭირო არის არის დიდი მაგრამ აქ მეტადონის პროგრამა ყოველას არ უნდა მისცე, ეს ერთი, იმიტომ რომ ის გეროინზე თითქმის ორჯერ ძლიერი, ერთ ნახევარჯერ და ცოტა მეტჯერ, ეს ოფიციალურად ვიძახი, ოფიციალურია. შემდეგ დღეს ნარკომანია, მე არ ვიცი რა, ნარკოტიკებს ვიღა იკეთებს, რასაც ქვია ნამდვილი ნარკოტიკი, დღეს არის ტოქსიკომანია. არის ის რაღაც უბედურებები, ჯეფიო და რაღაც სახელები ქვია, ესეთი რაღაც საშინელებებისგან ამზადებენ და იმით იღებენ რაღაც თავის სიამოვნება თუ რა არის, მე არ ვიცი, მაგრამ რასაც იღებენ, ხო? მე მგონი მეტადონი კი არა, იმას სულ სხვა მკურნალობა უნდა და აი ამ სტილის ავადმყოფებს. ჩემი აზრით ახლა მე ნუ მეტადონი ეს არის ჩანაცვლების პროგრამა. ჩანაცვლებითი პროგრამა. სხვათაშორის სამკურნალოდ რო გამოიყენონ სტაციონარში, ძალიან კარგი იქნება. სამკურნალოდ რო გამოიყენონ. რო გამოიყენონ სტაციონარში, იმიტომ რომ სხვა არაფერი არ დაჭირდება, ნელ-ნელა ჩამოხვალ ამ. დეტოქსი რასაც ქვია. ხო, დეტოქს გაუკეთებ ამიტომ აღარ დაждდება ცვირი. გამო ეს 100%-იან ვამბობ ამას და თვითონაც თუ მისმენს ახლა ვისაც ესმის ეს რომ მართალს ვლაპარაკო. ეს არ არის მიღებული სტაციონარში, ეს არის ჩვეულებრივი პროგრამა, ჩანაცვლება, რომ ერთი ნარკოტიკი ჩანაცვლოს მეორე. ხო, ეს ჩანაცვლებითი პროგრამა, ეს არ არის თქვა გადაგდების პროგრამა, როგორც ეს სლენგზე ქვია და ხო, თანამშრომლებში აპრობირებულია და იქ ყველგან იძახიან რომ კარგია და რაღაცა ამან გამოიღო რა თავისი. არ არის ქვეყნები სადაც უარი თქვეს. უარი თქვეს, ხო, არის ქვეყნები. ევროპული ქვეყანა არის, უარი თქვეს. ბევრმა არ თქვა უარი. არ თქვა უარი პირიქით. ნუ ახლა ეს ჩვეულებრივი რაღაცა. ეს თავის სოციალური და ხასიათი და მიხედვით. მე რას ვიძახი, იცით რომ ადამიანი, როდესაც ნარკოტიკს თუ ის იმაზე აღარ ვლაპარაკობთ, იმ ტოქსიკომანიაზე, ის სხვა პრობლემებია იქ. იქ სხვა პრობლემაა. აუცილებლად იქ ფიზიკური პრობლემებია, იქ საშინელება, ის ადამიანი ხდება უკვე ინვალიდი. დამიჯერეთ. კარგით ბატონოზადა, პირდაპირ ზარი ეთერში მივიღოთ და განაგზოთ საუბარი. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? განაგზოთ. მოგესალმებით, მამაღლა ისაუბრეთ ცოტა. ბატონოზადა. დიახ.
კლერის წინ აღრიცხვაზე ვიყავი ჩვენ დისპანსერში ქირაძესთან. ბატონო? ქირაძესთან ვიყავი აღრიცხვაზე. დიახ, დიახ. ისტერიული ნევროზის დიაგნოზი. დიახ. ხოლო ამჟამად მას ძალიან ფობიები და მწოლებები და ისე მიიჩნევს, ვის შეიძლება ვის მიმართო და აი ქავთარაძეზე გადავიდა მთლიანად ფსიქიატრიის ინსტიტუტი აღარ ქვია იმას რაღაცა რაც არის არ ვიცი მე და იქ არის განყოფილება იგივე დისპანსერული განყოფილება იქ უნდა მიმართოთ გასაგებია დაიგო ქალბატონი გაიგებდა და მიმართავს ალბათ ესე რჩევა საინტერესო იყო ახლა გავაკეთოთ საუბარი მეტადონის პროგრამაზე ხო და აი მე ვიძახი რომ კი ბატონო ვინც არის აი ესეთი ჩამოყალიბებული ნარკომანი რომელიც კიბოცია პირიქით უნდა მისცე და ოჯახსაც დაასვენებ და იმასაც დაასვენებ დაისვენებს მაგრამ აი ეს ახლა ძალიან დიდი პრობლემებია თქვენ კარგად იცით რომ აი ეს ტოქსიური ნივთიერებების მიღება ასე ვთქვათ რა ანუ საწამლავის ვიტამინები რა ვიტამინები რა პრობლემა არის აი ეგ რომელი არის ეგეც ტოქსიკურია თუ ეგ ტოქსიური აუც ყველა წამალი ტოქსიურია რომელსაც მიიღებს ზედმეც დიდი რაოდენობით ყველანაირი წამალი ტოქსიურია თქვათ ანალგინი ერთი როდალიო თავის ტკივილი აბა დალი 3-4 წალი რას გიზავს რაზეა ლაპარაკი საშინო მდგომარეობაში ჩაგაგდებს გული და უბედურება ძალიან ცუდი წალი ესეთი ძლიერი წამალი ანალგინი ეხლა რაშია საქმე მე მაგალითად აი ეს ჯერთი სარეაბილიტაციო ცენტრი არ არის ნარკოლოგიაში საერთოდ არ არსებობს არ არსებობს არის ეს ასე გადავიდნენ იმ ქავთარაძეზე კი ბატონო მაგრამ კიდე ძაღლ ადგილებია მე რა არ არის ეს ადღიანი რომ ეს დეტოქს რო გაუკეთებ და გააგდებ ეს არის დაახლოებით 30% მკურნალობის მეტი არ არის ამის შემდეგ უკვე შენ უნდა აიყვანო ის ამანტყოფი ასე ვთქვათ და უნდა მიხედო ძალიან დიდი ხანი 2 თვე 3 თვე 6 თვე რამდენი ხანს დაჭირდება ამას ჭირდება დიდი თანხები ამიგეთ დიდი თანხები ჭირდება სარეაბილიტაციო ცენტრს. ეს სახელმწიფომ უნდა დააფინანსოს, თუ აინტერესებს, რომ ჯამთელი ერიყავდეს, ჯამთელი ახალგაზრდობა ყავდეს და პირველ რიგში სრულიად ეხა სხვაგან გადავალ მე. მე ძალიან დიდი წინააღმდეგი ვარ აფთიაქების რა. მე ძალიან კარგად ვიცი რა ხდება აფთიაქებში. ამდენი აფთიაქი მსოფლიოში არა ევროპაში მე მგონი რომ დაითვალო ერთად იმდენია თბილისში თელ ევროპაში არ იქნება როგორ შეიძლება ეს შემდეგ ეხლა კი გამოდის მე მოусმინე თვითონ მინისტრი გამოვიდა რომ 400 დასახელების წამალზე ურეცეპტოდ არ გაიცემავ მე ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი მარა საერთოდ ურეცეპტოდ არაფერი არ უნდა გაიცეს არც ერთი წამალი ურეცეპტოდ არ უნდა ეს პრობლემა მოიხსნებოდა იმ წუთში დამიჯერეთ რა აი რატო არაკეთებენ ამას მე მილიონჯერ მქონია შემთხვევა მილაპარაკე ამის შესახებ რომ ურეცეპტოდ ნუაძლებთ ნურაფერს აი საფრანგეთში მაგალითად წადი და იყიდე გამოხტილ წყალს არ მოგცემენ სერიოზულად ევროპაში ძალიან ძნელია არის ქვეყნები სადაც მოგცემენ კი ბატონო მაგრამ როცა ესეთი პრობლემა გაქვს რომელია სწორედ ტოქსიკომანია საშინელება ეს არის დაავადება მთელი ცხოვრება მორჩა ინვალიდი ხდება ახალგაზრდა კაცი სხვათაშორის პირველად მე უმკურნალე კლინიკები არღებულობდნენ მანგანუმის თხრილით რომ იღებდნენ სიამ რაღაც უბედურება ეს არის ჯეფი და რაღაც ესეთი სახელები აქვს რა თარკმეული ესე იგი რომ დავაწვინე ესე სტაციონარი ახში ვერაფერს ვერ უზამ ამ ადამიანს იმიტომ რომ გროვდება ნაკეფაში პირდაპირ ჩანს სურათში აი ლურჯად გაგიჟდები რა ეს სურათი რო ნახო რა რატო იქ რატო გროვდება არ ვიცი რა მაგი ძალიან რთული გასაგებია მაგრამ იგროვდება აკედან იწევს საშინელ ესე იგი ეს ჩადის ეთყობა აქ ნერვები გადის 12 წყვილი ნერვი გადის აი კისერში და ეთყობა რომელიღაც ნერვებს აზიანებს და ზოგი ვერ დადის ზოგი ვერ ლაპარაკობს სრულიად ერთი მოიყვანეს ქუთაისელი 21 წლის ბიჭი საერთოდ აი საკაცი ჩემო მიყვანეს კაც მე ყავდათ სადღაც ესპანეთში თუ სადღაც და მაინც კი დრო უნდა იმას იმას არავით არის სტაციონარი არ ჭირდება რომ იცოდე თქვენ რა მაგრამ დრო უნდა როგორი აი ესეთი ადგილი უნდა გქონდეს რომ ამისთანა ოხრობას ვერ გაეკაროს და
უნდა შობელმა სიტყვაზე გაუშვა ასე კი 6 თვით 7 შეიძლება წელიწადის დაჭირდეს თუ გამოვიდ თუ არ არის ძალიან დიდი დაზიანება ამით. აი რა საინტერესო თემა გამოჭერთ თქვენ. აი რა მაინტერესებს. მოდი ზარი მივიღოთ პირაპირ ეს და მე შეეკითხებით. ისმე თქვენ პირაპირ ეთერში ხართ? ისაუბრეთ პირაპირ ეთერში ხართ? ალო, გისმენთ? გამარჯობათ, მოგესალმებით. გამარჯობა. ასე ჩემო, იცით რა მაი ანალგინი, ციტრამონი და ესეთი რაღაცებიც უნდა გაიცეს რეცეპტით? არა მგონია, ეხლა ესეთი სტილის წამლებს ესენი ვერ ხმარობენ, იმიტომ რომ ეს ცოტა სხვანაირად მოქმედებს და ამიტომ მე ვიძახი აი მაგალითად ეპილეფსიის საწინააღმდეგო წამლებს ხმარობენ უკვე დეპარკინებს და კიდე სხვადასხვა საშუალებებს. ლირიკა კლაპავენ იმას და საშინელ მდგომარეობას იწვევს. არის უამრავი წამლები, მაგრამ მე რომ მკითხო თუ გვინდა თავი რომ დავიცვათ, ეხლა თქვენ მესმის რასაც ამბობთ, ეს უკვე გაჭიროების არის. იმიტომ რომ თქვენ რომ მიხვიდეთ ანალგინზე ექიმთან და გამოაწერინოთ, ის ფული ღირს. რა თქმა უნდა. ექიმის კონსულტაცია ხო სწორია რა. მაგრამ ეს თავის დროზე უნდა გაეკეთებინათ, ამაზე ჩვენ ძალიან დიდი ხანია ვლაპარაკობდით, მაგრამ ვინ გისმენს მაგას? არავინ არ გისმენს აბსოლუტურად. საერთოდ ესეთი ძლიერ მოქმედი და ისეთი წამლები საიდანაც ძალიან კარგად იცის ექიმას და ყველამ. აი პრეზიდენტ დავესესხებდეს კროკოდილი, რის გარანტ კეთდება. უბედურებო, გამოყავთ ოპიუმი, კოდეინი შე. ო ვერ გაიგებ რა გამოყავთ, ხო, რაღაცა გამოყავთ, რომელიც წვავს ყველა ფერს. მე ისა მაგ რა ქვიან, მოვაყოლინე ერთ-ერთს რას ხმარობენ. უტკა რო არის აი ტუალეტის ჩასარეცხი, ბენზინი, რაღაც გოგირდი, რაღაცა ისეთი კაი ქიმიკოსი რო ვერ გააკეთებს, რო ვერ მოიგონ, ნეტა ვინ გვინიგონებს ამებს, აი ეს მაინც ვიცოდე, ვისი ტვინი მუშაობს ამ ციხეებში აკეთებენ, რუსეთის ციხეებიდან მოდის ყველაფერი. ხო არა? აი ჯეფიც ესეც ვიცინე ისტორიულად. ისტორიულად საიდან? ნუ ციხეებში რაღაც უბედურად. ხო, აი ხო რა მაინტერესებს, ამიტომ და წეღან მეკითხა. აი თქვენ თქვით რომ აი ამის შემდეგ როცა ჩვენ მეუკურნალებთ თქვა ამ ყველაფერს და გადავაგდებინებთ ამ ყველაფერს, ხო შემდეგ აი შემდეგ არის თავარი რა მაინტერესებს, აი ეკლესიის როლს როგორ ხედავთ ამ საკითხში? სხვათაშორის მე მქონდა ურთიერთობა, აი მონასტრებში წასვლა, ურთიერთობა მქონდა ერთი პერიოდი, აი მოცა კლინიკა მქონდა, მაგრამ მაი აი რაღაც ვერ გავაგებინეთ მე და ბატონი თემურ სილაგაძე სპეციალურად წავიყვანე. ეს არის ხა ფსიქიატრის მიმართულების ხელმძღვანელია და ძალიან კაი პიროვნებაა, თვითონ თხოვე მე რომ როგორც პიროვნება სამომყოლო და ვესაუბრეთ იქ, მაგრამ ეს უცინო ეკლესიას ძალიან დიდი როლი აქვს. სხვათაშორის ძალიან ბევრი დადიოდნენ მერე ბიჭები, მე ვიცნობ ბევრს, მეცოდინება ხო, რომლებიც მუშაობდნენ იქ, აშენებდნენ რაღაცებს და იყვნენ, ეხმარებოდნენ, იყვნენ ლოცვებში ქართული საეკლესიო ცხოვრებაში და აქედან რაღაცა გარკვეულად. როგორ არა, ძალიან დიდი მნიშვნელობა ეს უნდა იყოს მთლიანობაში, გამიგე? აქ ეკლესიას უნდა იყოს ჩართული მთლიანობაში რეაბილიტაცია, რა სოციალური სფეროც, ეკინებით, პოლიცია, სულ ყველა უნდა იყოს ჩართული, მოსახლეობა ყველა უნდა მივეხმაროთ ამ ჩვენ კი არ უნდა შეურაცხყოფა მივა, ეს არის ავადმყოფი, ეს ვერ გავაგებინეთ საქართველოში ჩვენ ამას. ესე იგი ჩვენ უნდა გამოვრიცხოთ რომ ესენი არიან დამნაშავე, ესენი არიან სულელია, ფსიქიური დარღვევები, ბაცო, აბა რა ფსიქიური დარღვევებია. აი საქართველოს ჩვენაც დაუყურებელი ინვალიდობას. ეგოისტი, საშინელი, ესე იგი ოჯახიდან ყველაფერი გააქვს, არავის არ უსმენს. აბა ეხა ნორმალურია? ნორმალური ადამიანი ამას არ გააკეთებს. არ არის ეს ნორმალური, მაინდამაინც ქვა უნდა ისროლოს. ქვაფსეც ისროლია? არა, ისე ვიძახი. და აი ეს ახალი პრეპარატებს რო ხმარობენ, ის საშინელ ფსიქიურ ცვლილებებს იწვევს. ის საერთოდ გამოგაისერებს. ნუ გამოშტერე, აი ესე დადის ადამიანი. დაპლასმასებული. რა საშინელება რა. ზარია კულავეთებში ბატონო, და მე ვიღოთ გისმენთ ბატონო თქვენ ეზერში ხართ. მოგესალმებით. ესე ერთი შეკითხვა მაქვს ხსნათან. დია. ჩემი შვილიშვილის ორი მეგობარი გარდაიცვალა, ან თქვენი დასახელებული დია პრეპარატებით კაკადელიო და ისა დია დია ერთი გამოგებინე და ძალებიდა რომ თქვენ სტურბანმა ზუსტად აღნიშნოს ბატონი ლევანი ხო? ზაზა ბატონი. ბატონი ზაზა ასათიანი. ზუსტად აღნიშნოს და ეს დია რომ აღნიშნება მე იქნებ შეცხვეთ იმას თვითონ რითი განსხვავდება ნარკო დილერი მაგალითად
აფსერქის არაფრითა ეს ვარესი აქვს ბატონო, იმიტომ რომ ეს დიდი მადლობა კითხული, აი ძალიან სერიოზული კითხვა. ამას ხალათი აცვია ბატონო ჩემო, იმას ის მაინც იცი რომ ვინ არის, ხო? ხალათი აცვია და მე ვიცი ისეთი შემთხვევები, როდესაც გახვეულს აძლევდნენ. უკვე წინასწარ მომზადებული დოზები. მომზადებულ შვით რვალარა თუ რაღაცა კაპიკები ღირს ეს. და ვიღას უნდა აღარ შემოდის ნარკოტიკი საქართველოში, რაღაც უნდა ნარკოტიკი. ამას ოფიციალურად გაყიდი და რამხელა ფულზეა ლაპარაკი. მე არ ვიცი რა, ეს აფთიაქებს ძალიან ცუდი მდგომარეობაა. ეს ნახდათ ესეა რა. და ძალიან კარგად იცის უყოლ ამის რა. ეხლა ერთის სამაკიდე აი კითხვა მაქვს თქვენთან. მე რამდენადაც ვიცი მეტადონის პროგრამაში არის ფასიანი და უფასო. კი. ეხლა რა ხდება აქ? უფასოში არიან ძირითადად ის ხალხი, ვინც არის თქვა სოციალურად დაუცველი და ასევე რომლებიც არიან უკურნებელი სენით ჯერჯერობით ამ გასაგებია შიცი და დაავადებული, ხო, გასაგებია. ესენი არიან უფასო პროგრამაში. არიან ფასიან პროგრამაში ხვები. ხო? ეხლა მე რამინა ვიკითხო, აი C ჰეპატიტი ჯერჯერობით არის უმძიმესი დაავადება. კი. ჩვენთან არის ძალიან მოდებული, ხო? წესით უნდა მიიღონ უფასო. იქნებ წესით ეგენიც გადაიხდება. ხერ ახლა ისეთ არა, მე როგორც ვიცი, უფასო არის რეგლამენტირებული. ხო, ვასაგებია, ვასაგებია. მე თანხას ვერ აძლევენ, ვინც აძლევს სახელმწიფო, მე მგონი სახელმწიფო, აბა ვინ დააფინანსებს? სახელმწიფო. ეთქობა რომ რეგლამენტირებულია, ამას ვერ, იმიტომ გაიხსნა ეს ფასიანები, მე როგორც ვიცი, იმიტომ რომ იმდენი იყო, რომ ამ უფასოში ვეღარ ჩაეტიენ. ბატონო ზაზა, აი თქვენ როგორ ვთქვით, 150 ლარი ცოტა დიდი ძვირი ხომ არ არის ამ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში გააჩნია დღეში 5 ლარი, ხო? კი, დღეში 5 ლარი, ახლა 5 ლარი არ არის ზა. აი ეს როცა ეს შევხედოთ ერთი მხრიდან. კი, მაგრამ საერთოდ უფასო უნდა იყოს. ბოდიშვილი თემსოფლიოში უფასოა. თემსოფლიოში უფასოა. მაგრამ აქ ეს პრობლემა რო იყო, აქ როგორ გითხრათ ახლა რა? ვიღაცამ შეიძლება გამოიყენა რომ ფასიანი, ახლა ეგ ცოტა რთული საკითხია. მაგრამ მე ვიცი რომ რეგლამენტირებულია, ანუ ამაზე მეც ვერ მიიღებენ. ეხლა ვარ გააგდებ იქ მიიღებულსა და. არა, რა თქმა უნდა. ამიტომ ვერ ღებულობენ იქ, გამიგე? და ეს არის რთული, იმიტომ გაიხსნა ეს ფასიანებიც და კიდე უნდა გაიხსნას ალბათ, არ ვიცი. მე მაგალითად უფრო კლინიკებს, რამოდენიმე კლინიკას გავხსნიდი, სადაც ყველაფერი იქნება და რეაბილიტაციას, წამლების მოხმარება, ეხა ექიმი მაგალითად ნარკოლოგს უჭირს. აი ამას უნდა 150 ლარი ვერ ხმარობს ისეთ საშუალებებს, აგრძალული აქ. ო, გასაგებია. ისეთი საშუალებები, რომელიც შველის და აწვალებს ადამიანს, კაცო. აი ამას 50 ლარში, ხო, რომელიც ერთი ადამიანი, ესე იგი ჯდება ფაქტიურად, ხო, ამაში ხო ხელფასი შედის იმ ნარკოლოგს, ყველაფერი შედის, ხო. სახელმწიფომ სულ რამდენი 1000-1200 ადამიანია მთელ საქართველოში მენამდეც ვიცი ამ პროგრამებში. სულ ყველაში ადამიანებს ვიცი ეს ზუსტად 1000-1200 ადამიანამდეა. არ შეიძლება რომ სულ რამდენი ყოფს საქართველოში? სადღაც აჰა 5000 ღაიყოს, მეტი აღარ იქნება, ხო? 10000. მეტი არა, აი გამუქებული ციფრები იყო რო იზამოდა 200000 და სისულელე. ეგ არის ისეთი სისულელე. ზღაპარი რა თქმა უნდა. 250000 რო დაითვალო, გამოაკლო ბავშვები, მოხუცები, ქალები. ყველა ნაკომანი ყოფილა ფენიჩას. სულ ყველა. ნუ სასაცილოა, ხო? სასაცილო. ეს ჭირდებოდა ვიღაცას. ჭირდებოდათ ეს რიცხვებისთვის, რომ მიიღოთ გრანტები, ყველაფერი გარკვეული და გასაგებია. იქნებ მიცეს რამენერად სახელმწიფო, რამენერად რაღაცა გამოყოს მაინც ერთი რაღაცა თანხა ყოველწლიური და ეს დაფინანსება მიცეს, მაგრამ ეს არ ვიცით, ეგეც ძალიან არა, ეს ისეთ რა, კი, ეს უკვე ნება არის სახელმწიფო. სახელმწიფოებრივი ნება. თუ დატო, თუ შეხედა რომ ეს რო დიდი პრობლემაა, მაგას ლაპარაკი არ უნდა, იმიტომ რომ ძალიან ცუდი მდგომარეობა. აი ალკოჰოლური მკურნალობა როგორია? ეგეც უარესი მდგომარეობა, ძალიან ცუდი. მდგომარეობა. ძალიან ცუდი მდგომარეობა. მე მგონი ეხლა გადააჭარბა ნარკოლოგი. მე კარგად მახსოვს სტუდენტობის დროს ზურაბაშვილს მოყავდა სადგურიდან ლოთი. სპეციალურად და ეს ისავარ ყველაფერს, იმიტომ რომ ლოთი მე არ მინახია. და არც შეხა ჩვენი ოჯახები ყველა кейფობ, მაგრამ ლოთი ეგეთი რამე არ ვიცი მე. ალკოჰოლი არ ვიცოდი. არა, ჩამოყალიბებული. ეგ 70-იანი წლების მერე დაიწყო ამან ძალიან მაგ და ეხლა ხო საშინელებაო. ეხლა ყოფილა შემთხვევა 18-19 წლის ბიჭს ჰქონდა უკვე თეთრი ცხელება. ეს არის 18 წლის, წარმოიდგინეთ რა. ბატონო ზაზა, ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. სულ რამოდენიმე წამი დაგვჭირდა, მე მინდა მივმართო საზოგადოებას, რომ ამენაერად დაეხმარონ
გიორგი ყორღანაშვილს, ყველამ გავიღოთ რაღაცნაირად, რაღაცა თითოლარი, თითო რაღაცა დავეხმაროთ. არა ვარ ცოტანი ეს წესიერი ხალხი, გულხმიერი, გულისხმიერი ხალხი, ბატონ ივანიშვილს, ბატონებს, უყველას, მინისტრებს, ამინისტროებს, რაღაც რაღაც თანხები გაიღონ, 400 000 დოლარი იქნება როგორმე მოგროვის, რომ დროზე წავიდეს ეს ადამიანი სამკვლელთ, რომ აქ დროგაზე, აქ ჩვენ წუთები გვაქვს სულ დარჩენილი და აი ძალიან მოკლედ რამოდენიმე მე რა მინდა იცი რომ აი შეგეძლება თქვენ რომ სპეციალისტები მოიწვიოთ აუცილებლად და უფრო ფართოდ და ჯანდაცვის სამინისტროდან და კი ბატონო, ლაპარაკოთ იმით. კი ბატონო, კი ბატონო. ესე მიტოვება არ შეიძლება, ძალიან უჭირს მედიცინას. უნდა დავამთავროთ ბატონო ზაზა. დღეს ჩემი სტუმარი გახლდათ ბატონი ზაზა ასათიანი, კარგად ბრძანდებოდეთ. დიდი მადლობა. ნახვამდის.